Magarika, cieť za čo je zlo. Ač! Obovodí! Oružie vierim? Magari. Lek si sad je. Hanc. Šeni. Čak od zemi, tkaj? O. Agari. Pomagari Leksiju, ne Magari, uđeni. Tak, tu i na. Davaj. Tamo to, otis to li jas. Aha. Ის ხშირად ერევათ. ძალიან ხშირად. და ექცევიან უპატივცემულოდ. ზოგი იტყუება, ნიღბა დიფარებს. ზოგი კი როგორც არის, ისე გებულობს. არა და წმინდა ღმერთისგან ნაბოძები, მოსაფრთხილებელი, მოსაფერებელი. ის სიმყარეა როგორც საძირკველი და არა როგორც მოსაჩვენებელი. ხშირად ურევენ რაღაცა ქაოსში, სიბრმავეში და წუთიერ სითბოში. Мере учивиан გულგატეხილობას, რადგან ვერ ცხოვრობენ საალ სიტბოში. ეს ორი სხვადასხვა არის სამყარო. ერთი ერთია, მეორე მეორე. პირველს არქმევენ მეორე სახეს და ნიღაბით სახეზეა გაიმეორებს. გავიგეთ სადაც ხოლოდ 21-ში. Мере რა მოხდა? ჟამი გამოხდა? Თუ გაჩნდა ამ გზნობის ყველათვისება და უნდა მივეცეთ თავდავიწყებას. Პირველი განძია მარადიული. Მეორე ტოლია წამის სადარის. Ну შეგვეშლება და თავს ნუ დავიმცირებთ. Სიყვარული ხომ სექსი არ არის. Браво, маэстро. А, маэстро. Бу!